ჩვენი ციკლი გრძელდება აბიტურიენტებისთვის და რა თქმა უნდა, როგორც წინა კვირას დაგხვდით, ახლაც გაუს უნივერსიტეტი ყავსტუმრად, რომელიც ისეთ საინტერესო სიახლეებს თავაზობს და ინტერესებულ ახალგაზრდებს და ფართო ახალგაზრდებს მშობლებსაც ჩვენც ხომ გვაინტერესებს, როგორცა პროექტი იფიქრე განსხვავებულად. აი წარმოიდგინებათ ჩვენ როგორი სახელი აქვს აბიტურიენტებისთვის, თან უფასო მასტერკლასები კვირაობით ივნისის ბოლომდე გამართება და მინდა გითხრათ, რომ ყველაფერზე ვისაუბრეთ, აი რატომ გაუს უპირატესობები, დაფინანსებები აბიტურიენტებისთვის და შიდა საგრანტო სისტემები, ახალი პროგრამა გაუში, მედია პროდუქცია და ვიზუალური მეთოდები დიზაინში. ესე იგი, ეს ჩემთვის ძალიან ახალი რაღაცა არის. მოკლედ, ამ საინტერესო საკითხებზე სასაუბროთ დღეს. ჩვენი სტუმრები არიან გაუს მარკეტინგის და კომუნიკაციების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გიორგი თაქთაკიშვილი და გაუს გარეკომუნიკაციებისა და კარიერის ცენტრის მენეჯერი ანი ჭიპაშვილი. მოგესალმებით. მოგესალმებით. კი, არაჩვეულებრივი წარდგენა იყო. ძალიან დიდი მადლობა TV პირველს, რაც შემოვეჩვიეთ თქვენებს. ხო, ჩვენ ძალიან შეგეჩვიეთ და მგონი თუ ასაკობრივი ბარიერი არის, რომ მე პირველთან მიდი. მიგიღებთ დიდი სიამოვნებით. არა, მას გავლავო, გავიხარდება. ეს მომეწონეთ ის რაღაც ახალი. ხო და მე მაინტერესებს აი რას გულისხმობს პროექტი იფიქრე განსხვავებულად და რას ნიშნავს რომ აგვიხსნათ და რომ აგვიხსნათ. ზოგადად რომ განსხვავებულები ხართ და ძალიან თანამედროვეები ხართ და ამერიკულ სტანდარტებზე მორგებულები ეს თქვით. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. ესე ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი ვართ და ხე სტივ ჯობსის დანაბარებს პირნათლად ვასრულებთ და ამიტომ ინსპირაცია იყო შთაგონება ეფლი და თავად სტივ ჯობსი რომ განსხვავებულად თუ და ვიფიქროთ რომ ამ საუკუნეში ვიპოვოთ ჩვენი თავი და წარმატებას მივახციოთ, იმიტომ რომ წარმატების მიღწევა და საკუთარ თავის პოვნა ამ გლობალურ კონკურენტულ გარემოში შეუძლებელია, თუ რამ არ გავბედავთ და რამე განსხვავებულს არ გავაკეთებთ. შესაბამისად, დღეს როდესაც ყველაზე მეტად ჭირდება გვერდში დგომა ჩვენს აბიტურიენტებს, რომლებიც ძალიან ერვიულობენ გამოცდების წინ, გამომ გადაწყვიტა, რომ ესე ციკლი გააკეთოს მარათონებით, იფიქრე განსხვავებულად და როგორც გაუში ვიტყვით ხოლმე, გაუმრავალფეროვანდი, ანუ შენს შესაძლებლობებს, შენს პოტენციალს, შენს ტალანტებს, შენს ნიჭებს, შენს შესაძლებლობებს. ხვალიდან ყოველ კვირას ჩვენ სოციალურ ქსელში შეუძლიათ აბიტურიენტებს ნახონ ეს პროექტი, სრულიად უფასოდ დარეგისტრირდნენ და ჩვენი საუკეთესო სპიკერები თვენ ნახევრის განმავლობაში ჩაატარებენ ჩვენი კოუჩები, ფსიქოლოგები, ტრენერები სხვადასხვა თემაზე ტრენინგებს, მასტერკლასებს, მათ შორის სტრესის მართვასთან დაკავშირებით, ამას ფსიქოლოგიაში ინდივიდუაცია ქვია, რომ უფრო მდგრადად მოემზადონ გამოცდებისთვის და მის პროფ ორიენტაციის კუთხითაც უფრო ეფექტურად ჩამოყალიბდნენ, იპოვონ საკუთარი გზა და არა თუნდაც ვიღაცის რჩევები პირდაპირ გაითვალისწინონ, თუნდაც შესაძლებელია ხშირად არის ხოლმე რომ შობელს უნდა რაღაც კონკრეტული პროფესია, რომელიც ბავშვმა უნდა აირჩიოს და ხშირად ჩიდილება ხოლმე. ჩიდილება, ამიტომ დღეს საკმაოდ კონკურენტული გარემო, გლობალურ გარემოში ვცხოვრობთ ინტერნეტის ეპოქაში და არის შესაძლებლობები თუ სწორად აღმოაჩენ საკუთარ უნარებს ახალგაზრდა, სწორად მიაგნოს თავის კარიერას და წარმატება დაგეგმოს. ამაში ჩვენ დავეხმარებით. გიორგი, ერთგვარი ლამაზი მარკეტინგული ხრიკი და ფორმაც ხომ არის, რომ უკვე სტუდენტები, ანუ აბიტურიენტები, მერეკცეულები სტუდენტებად მოიჩვიოთ და რა თქმა უნდა, არც უარყოფთ ამას. ეს არის მინდა მარკეტინგული ამბავი და მარკეტინგი არაფერი არა, თუ არა შენი ნამდვილი შინაარსები, შენი სულისკვეთების ის, როგორ ჩვენ ცხოვრობს, ამის უბრალოდ რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის მიწოდება. ამიტომ გავაკეთეთ ეს პროექტი, რომ რაც შეიძლება მეტ ახალგაზრდას მივაწოდოთ ის ამერიკული ღირებულებები, ის ამერიკული ცოდნა, რომელიც ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია ქართველი ახალგაზრდებისთვის, რათა მათ ბევრი განსხვავებული იდეა მოიფიქრონ, იმიტომ რომ ეს განსხვავებული იდეები გვჭირდება ჩვენ ქვეყანას მეტი წარმატებისთვის. ნამდვილად. კიდევ ერთხელ აკეთებს ახერ როგორიც ის ფერი თვალებით გიყურებს. აი კიდევ ერთხელ მეც აღნიშნე რომ გაუ ამერიკული სტანდარტების უნივერსიტეტია და ვისაუბრეთ რომ ნებისმიერ სფეროში აბიტურიენტებსაც და საერთოდ მომხმარებელი ყოველთვის ითხოვს განსხვავებულს, ხო? აი კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი იმ განსხვავებულობას, რისთვისაც აბიტურიენტმა უნდა მოგმართოთ და უნდა ჩავაბაროთ გაუში. კი ბატონო. ვისაუბროთ ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის უპირატესობებზე. ეს ცოტა იმდენად ფართო თემა არის, მეცდები რომ ძალიან მოკლედ შეგიჯამოთ.
და ეს ჩვენი სახელი ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი ეს მხოლოდ სახელი არ არის, ამას ძალიან დიდი შინაარსი აქვს მის უკან. პირველ რიგში ეს არის ის ამერიკული ღირებულებები და ხედვები, რომლებიც ინტეგრირებული არის ჩვენს რა თქმა უნდა საგანმანათლებლო პროგრამებში. თუმცა ამ პროგრამების მიღმა არის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც აერთიანებს ამ ყველაფერს. მათ შორის თუნდაც გაცვლითი პროგრამები, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომ მოგიყვანოთ ზუსტი ასე ვთქვათ მონაცემები საქართველოს ერასმუს პლუსის ოფისი ატარებს კვლევას ხშირად და ჩვენი უნივერსიტეტი ამ კვლევაში არის პირველი უნივერსიტეტი, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი, ქვის ყველაზე ხელმისაწვდომ გაცვლით პროგრამებს დღევანდელი მონაცემებით. ასევე ჩვენ ვართ უნივერსიტეტებში პირველი ვართ, რომელიც ფიქსირებს ამ შესაძლებლობას და ყველაზე მეტი ახალგაზრდა ყავს გაშვებული და სტაფი მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებში. ასევე ჩვენ ვართ პირველი უნივერსიტეტი, რომელმაც შექმნა იურიდიული კლინიკა საქართველოში, სადაც ჩვენ სტუდენტებს აქვს შესაძლებლობა, რომ პრაქტიკულ უნარჩვევებს დაეუფლონ და რეალურ кейსებზე მიიღონ, ასე ვთქვათ, გამოცდილება, რაც არის ძალიან მაგარი სტუდენტებისთვის. ასევე ჩვენ ვართ სტაჟირება უკვე, ხო? კი, ფაქტიურად ეგ არის. ასევე ჩვენ ვართ პირველი უნივერსიტეტი, რომელსაც აქვს ბუღალტრის ასოციაციის ACCA-ის აკრედიტაცია კონკრეტულ 6 საგანში და ამ საგნებში მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ გვაქვს. ასევე ჩვენ გვაქვს Google დეველოპერების კლუბი, რომელიც, ასე ვთქვათ, ძალიან ხშირად იწვევს Google-ის სპიკერებს საქართველოში და ჩვენ სტუდენტებს პირდაპირ ინტერაქცია აქვთ მათთან. კი, ასევე გვაქვს English Book Club-ი, სადაც ცოტა ხნის წინ Harvard-დან ყავდა მოწვეული ლექტორი. ხვდებით, ეს არის აი მთელი ციკლი ამ სხვადასხვა. დავიწყეთ Google-ით გავაგრძელეთ, Harvard-ით დავასრულეთ და ჯერ კიდე ეთერში ვართ. ჯერ კიდე, რა თქმა უნდა, მაჩო ხოლმე და ჯერ კიდე ფიქრობთ, რომ მონაწილეობა მიიღოთ იფიქრე განსხვავებულად პროექტში? არა, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე განსხვავებულად ვფიქრობთ, ერთადერთი ბუღალტერიაში მე ვერაფერს ვერ ვიზამ და შენ ბუღალტერიის განხრით ბუღალტერიასთან დაკავშირებით შეიძლება თქვა ასე. ჩემი არ არის. ხო, ეს არის ციტი როგორ ACCA-ის აკრედიტაცია არის კონკრეტულ 6 საგანზე და თუ თქვა ბიზნეს სკოლის სტუდენტებს აქვთ სურვილი რომ ACCA-ის გამოცდა ჩააბარონ, ეს 6 საგანი პირდაპირ უღიარდებათ დამატებით ჩაბარების გარეშე, რაც არის რა თქმა უნდა პრივილეგია. და ნუ საგნების ჩამონათვალი რა თქმა უნდა ჩვენს სოციალურ ქსელებში შეგიძლიათ იხილოთ, მაგრამ ერთ-ერთი 6 საგანზე კიდე პირველი ვართ, ეხა ბარემ დავამატებდი რომ გავუარი პირველი უნივერსიტეტი. ხატა პირველზე ხარ და პირველები ჩვეულებრივ არ გვიკვირს ეს ამბავი რა და გავუარი პირველი უნივერსიტეტი საქართველოში, რომელმაც გაეროს მოდელირების საერთაშორისო პლატფორმა დააფუძნა წელს. და ეს არის ახალი შესაძლებლობა სტუდენტებისთვის, მას ვინც გაუელი გახდება და ვინც უკვე გაუელია, რომ მონაწილეობა მიიღოს გაეროს მოდელირების ფორმატებში საქართველოში და ესე წამყვან დედაქალაქებში. სწორედ ამ გიდით უკვე ეს კლუბი ესეთი დელეგაცია მიემართება პარიზში საერთაშორისო ფორუმზე გაეროს მოდელირების, სადაც მნიშვნელოვანი საკითხები განიხილება, მათ შორის გლობალური უსაფრთხოების, დიპლომატიის, პოლიტიკის მიმართულებით. ნოემბერში მივდივართ ვაშინგტონში ასევე და იქითა წელს კიდე ისეთი ქალაქები როგორცა ნიუ-იორკი, რომი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამაზე უფრო მოგვიანებით გეტყვით. ხო, ხვდებით, აი როდესაც უპირატესობაზე ვსაუბრობ, ძალიან რთული არის ჩვენთვის რაღაცაზე ერთზე ჩამოვყალიბდეთ, იმიტომ რომ ეს არის ერთობლიობა, რომელიც ქმნის ამ ამერიკულ მიზნებს, მის სტრაფებას და შეხედულებას. სინამდვილეში რთული არა, იმიტომ რომ სინამდვილეში რო გეთქმის რაში ხარ პირველი 1 2 3 4 5 საკმერსია ხო? აუცილებლად მინდა გკითხოთ დაფინანსებასთან დაკავშირებით, რა გაუელებს და მომავალ გაუელებს შესაძლებლობა აქვთ რომ შიდა დაფინანსება მოიპოვონ. აი ამასთან დაკავშირებით უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, როგორ შეუძლიათ ეს? კი, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ ვცდილობთ რომ შევქმნათ როგორც შიდა ასევე საგრანტო დაფინანსების, სრული დაფინანსების და ნაწილობრივი დაფინანსების სხვადასხვა სისტემები. ამ ეტაპისთვის ჩვენ გვაქვს ტოპ გრანტის დაფინანსება, რომელიც არის სრული დაფინანსება 4 წლის მანძილზე, ტოპ 1000 აბიტურიენტისთვის, რომლებიც ეროვნულების მიხედვით მოხვდებიან, ასე ვთქვათ, ჯამრიქულებით სიაში და აი ტოპ 1000 სტუდენტს, რომელიც ამ სიაში მოხვდება და ჩვენ უნივერსიტეტს აირჩევს, სრულიად უფასოდ ისწავლის. აი წლის განმავლობაში 1000 სტუდენტზეა საუბარი. აი ეროვნული გამოცდების მიხედვით ჯამური ქულების, ასე ვთქვათ, სიადგება და ტოპ 1000-ში ვინც მოხვდება. კი, კი, რომელიც ჩვენთან მოხვდება და ამ სიაში იქნება, ყოველ წელს განახლებადია, რა თქმა უნდა, ესეა 4 წლის მანძილზე სრულიად უფასოდ სწავლობენ ჩვენთან. Ну, индомна абитуриентებმა და მათ შესაძლებლობა აქვს სრულიად აბიტურიენტია. პირველ წელს მიღებული ამ რაღაცა ქულებით 4 წელი შეიძლება. 4 წლის მანძილზე ისწავლეთ სრულიად უფასოდ, მაგრამ აქ არ ვჩერდებით. ჩვენ შიდა მოტივაციაზეც ძალიან ზრუნავთ, გვაქვს შიდა დაფინანსების სისტემები, რომლებიც უკვე პირდაპირ პროპორციული არის მათი სწავლის, აქედან გამომდინარე აკადემიური მოსწრებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და თუ ისინი რეიტინგში პირველ ადგილს იკავებენ, შემდეგი სემესტრის 100%-იანი დაფინანსება აქვს, 50%-იანი, 25%-იანი და 10%-იანი
ხანი რეიტინგი სხვადასხვა ფაკულტეტებზე განახლებადი არის ყოველ სემესტრულად და შესაძლებელი არის რომ ყოველ სემესტრს მოიპოვოს და ფინანსება. ეს სტუდენტებისთვისაც ეს არ გულისხმობს ხოლოდ ამ ტოპათასეულს, ხომ მე ვთქვა? ხო, ტოპათასეული ამ შემთხვევაში არის აბიტურიენტებზე, რომლებიც ჩვენთან მოდიან და ჩვენთან მოსვლის შემდეგ თუ თქვა ეს ტოპათას გრანტი ვერ მოიპოვე, გაქვს შესაძლებლობა რომ შიდა და ფინანსებაც მოიპოვო. კი, და ასევე სხვადასხვა პროცენტული, როგორც თქვა, 100%-იანი, 50%-იანი, 25%-იანი და 10%-იანი, ასევე გვაქვს სტიპენდია, რომელიც არის 5000 ლარის ოდენობით, რომელიც არის ჩვენი ერთ-ერთი უსაყვარლესი დამფუძნებელი სოფოშუბლადის სახელობის სტიპენდია, რომელიც ყოველ წელს უფასოდ ისაო, შეგიძლია კიდე ტარდება კონკურსი, სადაც გამარჯვებულ სტუდენტს 5000 ლარის ოდენობით გადავცემთ პრიზს და რა თქმა უნდა მიზნობრიობა და სტიპენდია არის ნებისმიერი სახის, როგორც უნდა ისე გამოიყენო. კი, მე მოვდივარ. კიდევ ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი, აქ არის გაცვლითი პროგრამები არა მარტო ამერიკის მიმართულებით, არამედ სრულიად მსოფლიოს მასშტაბით და ევროპის მასშტაბით მიმართულებით, კორეაში გვაქვს ჩორის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო. ყველა მნიშვნელოვან კონტინენტზე ხარტია. და პროფესიები. კი, აი ის კვლევა, რომელიც აქამდებ ახსენე Erasmus Plus-ის, ეს არის ევროკავშირის ქვეყნებში და მის მეგობარ, ასე თქვა, პარტნიორ ქვეყნებში გაცვლითი პროგრამები და ამაზე სხვა ეთერებში იმდენს ვისაუბრებთ, რომ არ მოგაბეზრებ. კი, იმდენს მართლაც. აი, მედია პროდუქცია და ვიზუალური მეთოდები დიზაინი, ხო? დიზაინში. დიზაინში. ხო, ჩვენ გვიახლა. ხო, აი ამასთან დაკავშირებითაც. კი ბატონო, ამაზე გეტყვით, ეს ვამაყობთ ჩვენი ეს ახალი პროგრამა არის. საინტერესო. ახალი პროგრამა არის. ჩვენ მოკლედ ამ წელს 18 წლის გავხდით უკვე დაფუძნებიდან. გვაქვს 18 პროგრამა, 18 წლის ვარ და ეს არის 18 პროგრამა და გეუცხოვათ, მაგრამ წლებია თქვენ ამ სფეროში ხართ და აი თქვენაც გაიარეთ მთელი ამ წლების განმავლობაში. პიარის, მარკეტინგის, სატელევიზიო პროდუქციის წარმოების მიმართულებით ფაქტობრივად ამ ყველაფერს აერთიანებს. ეს არის დღეს ჩვენს პლანეტაზე ყველაზე მოთხოვნადი პროფესიების ერთობლიობა დაწყებული ბრენდის სტრატეგიული მართვის საფუძვლებიდან დამთავრებული მედია, ქსელურ და მობილ წარმოების მიმართულებით თითქმის ყველა პროდუქციის შექმნის. ეს არის გრაფიკული დიზაინი, ვიდეო, აუდიო, ანიმაციური მიმართულებით, რომელიც ქმნის ფაქტობრივად დღეს ყველა სექტორის მთავარ საკომუნიკაციო მიმართულებებს. ეს იქნება საჯარო სექტორი, ეს იქნება ბიზნესი, ეს იქნება მესამე სექტორი, ეს იქნება ტელევიზია თუ ასე შემდეგ. განსაკუთრებით ხო, ჩვენ ციფრული ტექნოლოგიების ეპოქაში ვცხოვრობთ და აი აქ ამ პროდუქტების შექმნას დიდი მნიშვნელობა ენიჭება, ასე რომ ეს პროგრამა საკმაოდ გამყარებული იქნება არა მარტო კონკრეტული პრაქტიკული ამბით, არამედ ზოგადად ფსიქოლოგიის საფუძვლებს ისწავლება, მაგალითად უფრო სტუდენტმა მარკეტინგის მიმართულებით უფრო ეფექტურად შეძლოს დაინახოს როგორ მოახდინოს კარგი გაგებით გავლენა მასებზე, მათ შორის როგორ მიიტანოს სათქმელი სხვადასხვა ვიზუალური საშუალებით კონკრეტულ აუდიტორიამდე და ასე ბრენდინგსაც მოიცავს ფაქტობრივად. ხო, რა თქმა უნდა, და ეს მოგეხსენებათ რომ ეხავთ იმის არ კომუნიკაციას, ხა დიდი ისტორია აქვს ეს ბევრი ახალი მიმართულება, ეგრეთ წოდებული მომავლის პროფესიებითა გაჟღენთილი ეს პროგრამა და იქიდან გამომდინარე რიგი პროფესიების სულ რამოდენიმე წლის წინათაც გაჩნდა ბაზარზე აკადემიური მიმართულებით უმაღლესი განათლების მიმართულებით ფაქტობრივად ხელმისაწვდომობა ძალიან დაბალია, ან არ არსებობს ამ მიმართულებით. ძალიან ბევრი სტუდენტი წლების განმავლობაში გვაწუხებდა, რომ აი ეს ამ მიმართულებით უნდა და ესე რა თქვათ, კვალიფიკაციის, ნუ პროფესიის მიღება უმაღლეს დონეზე, არის სხვადასხვა ტრენინგ ცენტრები, თუმცა უმაღლეს დონეზე არ არის ბევრი ხელმისაწვდომობა, ერთი ორი პროგრამა არსებობს და ეს ჩვენი არის ახალი ყველაზე ადაპტირებული და თან სად უნდა ისწავლო, თუ არა ესე რა თქვათ, ესთეტიკა და ესეთი ვიზუალური პროდუქციის შექმნა ყველა მიმართულებით, თუ არა ამერიკული თან აქვე დავამატებ, აი გიორგი მახსენე, ბევრი სხვადასხვა კურსი არის, მაგრამ აქ არის ეს ყველაფერი გაერთიანებული. აი, ეგ მინდოდა მეკითხა. ერთიანი პროდუქტი არის, რომელიც ამ ყველა უნარჩვევებს გიღუებს, გასწავლის და რაც არის. ეს არის ის პროფესია, რომელიც ძალიან მოთხოვნადი არის ფაქტიურად დასაქმების ბაზარზე, ის სკილები, რომელსაც ყველაზე მოთხოვნადი მიმართულება თქვენი გამოცდილებით რა არის? აი ამ წუთას მე ვიტყვი და ანი დაამატებდა, რომ ეს ახალი პროგრამაა ჩვენი, რომელსაც ვაჟღერებთ და ყველა რეკორდი მოხს და ძალიან მაღალი მოთხოვნა. აი ამაზე მაგალითად TikTok-ის ეპოქაში ხო წარმოგდგენიათ ამ მობაილ პროდუქციის წარმოების მიმართულებით, რომელიც გაჟღენთილია ყველა საჭირო უნარით და კომპეტენციით, რა მოთხოვნა იქნება. ამაზე თუ სურვილი გაქვთ და უნდა კონდეთ სურვილი, უნდა მოინდომოთ აბიტურიენტებს ეუბნებით და კონკურსში მიიღოთ მონაწილეობა და აუცილებლად მოიპოვოთ ადგილი
ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტში, რადგან ჩვენთან სწავლა არა მარტო რა თქმა უნდა პრაქტიკული იქნება და ისე ვთქვათ დასაქმების კუთხითაც დარწმუნებული ვარ ამ პროგრამის სტუდენტები მეორე კურსიდან ეტაციაობა იქნება ყველა მიმართულებით, იმიტომ რომ აზემეთ კომპანიასთან გვაქვს აქტიური ურთიერთობა და აი ყოველ წუთას გვთხოვენ რომ ჭირდება მოკლედ ბაზარს კადრები ძალიან კარგად და მარკეტინგსა და გარე კომუნიკაციებს გააჩერებ, ვერ გააჩერებ, ეუბნები. ავყვები, ეს პროგრამა განსაკუთრებით გაჯერებული იქნება ამერიკული ესე ვთქვათ ტრენდებით. ძალიან დიდი მადლობა. აი მომდევნო ყველას აუცილებლად ვისაუბრებ. მომდევნო ყველას შენ შეგვეძლებ გავაგრძელოთ. ეს თემა წარმატებებს გისურვებთ. კიდევ ერთხელ შევხვდებით და კიდევ ბევრჯერ შევხვდებით. მადლობა. და ახ